უკე თუ მოხვალ მონებად უფლისა, თავი შენიგან უმზადე განსაცდელსა. ხოლო შვილნი, რომელნი უყვარან უფალსა, სწავლნის და ტანჯნის. სოლომონ ბრძენი. ეს სიტყვები წინ უძღვის წმინდა მიქაელ-გობრონის წამების აღწერას, რომელიც მეათე საუკუნის 10-იან წლებში წმინდა მოწამის აღსრულების შემდეგ სტეფანე მტბევარს შეუდგენია. მეათე საუკუნის 10-იანი წლები ერთ-ერთი რთული პერიოდია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ამ დროისათვის 1-იანი ქართული ფეოდალური მონარქია ჯერ არ არსებობს. საქართველოს ტერიტორიაზე რამოდენიმე პოლიტიკური ერთეულია ჩამოყალიბებული. ეს არის აფხაზთა სამეფო, რომელიც მოიცავს დასავლეთ საქართველოს და შიდა ქართლს. ქართველთა სამეფო, ეს არის სამხრეთ საქართველო. კახეთის საქორეპისკოპოსო, ჰერეთის სამეფო და თბილისის საამირო. ამ პოლიტიკურ ერთეულებს შორის ბრძოლა მიმდინარეობს პირველობისათვის და საქართველოს გაერთიანებისათვის. მეათე საუკუნის დასაწყისში უპირატესობა აფხაზთა სამეფოს მხარეს არის. ამ ბრძოლაში ერევიან სამხრეთ კავკასიაში არსებული სხვა პოლიტიკური ერთეულები. ეს არის სომხეთის სამეფო და აზერბაიჯანის ალბანეთის ტერიტორიაზე წარმოქმნილი სხვადასხვა საამიროები. ერთ-ერთი ასეთი საამირო გახლდათ საამირო, რომლის სათავეში იდგა საჯიანთა დინასტია. მეცხრე საუკუნეში ჩამოყალიბდა ეს საამირო, დაახლოებით 30-40 წელი არსება, მაგრამ ეს პერიოდი ძალიან აქტიურ დაპყრობით ლაშქრობებს აწარმოებდა. სწორედ ამ საამიროს მმართველი გახლდათ აბულ-ყასიმი. 914 წელს საქართველოში შემოიჭრა არაბთა ამირა აბულ-ყასიმი. ის ჯერ თბილისს მოვიდა, შემდეგ გადავიდა კახეთში. აბულ-ყასიმმა აოხრა ქართლიც და სამცხეც. ის ყოფილა ბოლო არაბის სარდალი, რომელიც საქართველოს შემოეს. ამის შემდეგ ქართლში არაბთა მმართველობის აღდგენა უკვე შეუძლებელი გახდა. თუმცა ამ ლაშქრობას დიდი მსხვერპლიც მოჰყვა. არაბთა ამ ბოლო გამანადგურებელ იერის მათ მიერ სომხეთის მოოხრება უძღოდა. აქ სტეფანე მტბევარი წმინდა პავლე მოციქულის სიტყვებს მოიხმობს. მოიწიოს რისხვა იღმრთისა იშვილთა ზედა ურჩებისათა. სომხეთის იავარყოფისა და თბილისში პოზიციების გამტკიცების შემდეგ აბულ-ყასიმი კახეთის მთიან მხარეს შეესია. მეციხოვნეებს უკან დახევა აიძულა და ბოჭორმისა და უჯარმის ციხეები დაიკავა. ამ დროისათვის კახეთის მთავარი კვირიკე პირველი ქორეპისკოპოსი იყო. ქორეპისკოპოსის ტიტული საეკლესიო იერარქიაში დომინირებს, თუმცა გამონაკლის შემთხვევებში იგი კახეთის რამდენიმე მთავარსაც ჰქონია. კვირიკე პირველმა დაიბრუნა მოლაპარაკების შედეგად დაკარგული ტერიტორიები, რის შემდეგაც აბულ-ყასიმმა უკვე თავის რისხვა ქართლისაკენ მიმართა. შემდგომ აბულ-ყასიმი გადადის ქართლში. მან აიღო მცხეთის ჯვარი, გადაწვა. აფხაზთა მეფე იძულებული გახლდა უკან დაეხია. მან უფლის ციხე დაანგრია, რომ აბულ-ყასიმს არ აეღო და იქ არ გამაგრებულიყო. უფლის ციხის დამცველებმა მტერს რომ ხელთარეგდო დაარღვიეს ციხე. ხოლო სამხრეთ საქართველოში შესულმა დამპყრობლებმა თავად ვერ შეძლეს თმოგვის ციხისაღება. სწორედ ამის შემდეგ შეესევიან სარკინოზები ყველის ციხეს და უთანასწორო ბრძოლაში ძლევენ მის დამცველებს. აბულ-ყასიმმა სამხრეთ საქართველოში გადასვლის შემდგომ ალყა შემოარტყა ყველის ციხეს. ეს საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი ციხე გახლდათ, მდებარეობს ერუშეთში. ერუშეთის ძირითადი ნაწილი დღეს სამწუხაროდ თურქეთის ტერიტორიაზე იმყოფება. ყველის ციხეს იცავდა ქართველთა გარნიზონი, რომელსაც ხელმძღვანელობდა აზნაური მიქაელ-გობრონი. 28 დღის მანძილზე ქართველი ციხის დამცველები ახერხებდნენ მოწინააღმდეგის იერიშების შეჩერებას. ნუ ცხადი ახლა მაინც ძალა აბულ-ყასიმის მხარეს იყო, რიცხობრივი უპირატესობა მის მხარეს იყო. სამწუხაროდ ყველის ციხის დამცველებს დახმარება არ საიდან არ მოუვიდათ და 28-დღიანი ალყის შემდგომ ციხე დანებდა. გობრონი ყველაზე წარჩინებული და წარმოსადეგი მეციხოვნე, თვით გულბოროტ მართლსაც კი მოეწონა და მისადმი გრძალვითა და პატივისცემით განიმსჯელა.
თუმცა ცხადია, რომ დაბნელებული და ღმერთს განშორებული გონებისთვის ამგვარი დადებითი განცდა დროებითი, ან სულაც მოჩვენებითია და აბულ კასიმსაც დაუყოვნებლივ მრისხანება შეიპყრობს. მის პირველივე შეთავაზებაზე შეეცვალა რჯული, გობრონმა მტკიცედ, მაგრამ მშვიდად მიუგო. ნუ მაიძულებ მე დადებებად ქრისტიანობისა, რომლითა აღმზარდეს მე მშობელთა ჩემთა. უწყოდე შენ, რამე თუ არცა კეთილთა შენთა აღთქმითა, არცა ძვირძვირთა ბოროტთა შენთა ჩემზე და მოწევნითა, შემეძლო განყენებად უფლისა ჩემისა, იესო ქრისტესა. ყველისიხის 123 დამცველი, ქრისტეს მოწამედ გამორჩეული რაინდი გამოიყვანა მტერმა. ისინი სულიერი სიმხნითა და ღვთისმადლით აღსილნი ამბობდნენ. გვალით ძმანო ქრისტესთანა და ნუ ვინ ჩვენგან ნიშეორგულდებით. ისინი ამხნევებდნენ და არიგებდნენ ერთმანეთს, როგორ ეძლიათ მტერი და არ შეშინებოდნენ სიკვდილს. ამ მეომრების დიდი უმრავლესობა მახვილებით მოსრეს. აქ კიდევ ერთხელ ხედავთ ეშმაკის მძვინვარებას და მისი მიმდევრების ბოროტისადმი მონობას. ადამიანები უმოწყალო მხეცებივით იქცევიან. აბულ კასიმის მეომართაგან, რომელიმე მახვილითა სცემდეს, რომელიმე ხორულითა და ისრითა, ხორც დამად და დანებითა განაბობდეს, და ღვიძლები იგი მათი, ვითარცა ძახლთა პირითა განედაცა. და აბულ კასიმმა მოისურვა, რომ მიქაელ-გობრონი გადასულიყო მის მხარეს. ბუნებრივი ამას შემდგომ ის გამოიყენებდა სათავისოდ და ეს იქნებოდა, თუ შეიძლება ესე ითქვა, ძალიან კარგი პროპაგანდისტულია მისთვის, რომ აი ყველაზე კარგმა საუკეთესო ქართველმა მეომარმა დაუტევა ქრისტიანობა და მიიღო ისლამი. ამიტომ მიქაელ-გობრონს შესთავაზეს, რა თქმა უნდა, აღუთქვეს ცოცხლად დატოვებდნენ ყოველგვარი სიკეთე, თუ კი ის დაუტოვებდა ქრისტიანობას და მიიღებდა ისლამს. აბულ კასიმი ყოველნაირად შეეცადა, რომ მიქაელ-გობრონი გადაეყვანა თავის მხარეს, რომ მას როგორმე უარი ეთქვა ქრისტიანობაზე, მაგრამ მიქაელ-გობრონმა გამოიჩინა საოცარი სიმტკიცე. გულბოროტი და აურაცხელ ბრძოლაში გამოცდილი დამპყრობელი საკმაოდ გამოცდილ და ფსიქოლოგიურ მეთოდს იყენებს. იგი ქვეშევრდომებს უბრძანებს, რომ გობრონი წაიყვანონ და უჩვენონ მას მისი დასახიჩრებული და სასტიკად მოკლული ახლობლები. როდესაც წმინდა მიქაელ-გობრონის ცნებას აპირებდნენ, ყველანაირი ხერხი იხმარეს. მათ შორის იყო ხერხი იმის თაობაზე, რომ იგი უნდა შეეშინებინათ. ერთი საქმეა, როდესაც ადამიანი მიდის სიკვდილზე, მზად არის სიკვდილზე წავიდეს, და მეორეა, როდესაც უშუალოდ ამას პირისპირ შეეჯახება. წმინდა მიქაელ-გობრონი ედბაშად არ მოკლეს. მას ჯერ ამხანაგები, მეგობრები დაუხოცეს და განზრახ ეს ხდებოდა მის თვალწინ, მის სიახლოვეს. პირდაპირ უწერია აგიოგრაფს, რომ ეს დახოცილი მეომრების სისხლი ესხმებოდა მას, დახოცილი მეომრების აჩეხილი სხეულის ნაწილები მის სიახლოვეს ხდებოდა. ეს რა თქმა უნდა უმძიმესი სანახაობა იყო, უმძიმესი მდგომარეობა იყო და მათაც ძალიან მტკიცე უნდა ყოფილიყო ადამიანი, რომ ყოველივე ამისის ყურადღება არ მიექცია და შეენარჩუნებინა შინაგანი სიმტკიცე. მაგრამ ამით არ დასრულებულა ის გამოცდა, რომელიც მტერმა ჩაიფიქრა. აბულ კასიმმა არ იცის, რომ ღვთისმადლით ახსავს ეგული ყოველგვარ დაბრკოლებას დაძლევს და მართლაც გობრონი მოწამეობრივ აღსასრულს ირჩევს. მათ გადაწყვიტეს სხვაგვარად გაეტეხათ მიქაელ-გობრონი, როდესაც თითქოს და თავის მოსაკვეთად მოუქნიეს ხმალი, მაგრამ წინასწარი განზრახვით კისერზე მხოლოდ მსუბუქად დაკრეს ეს ხმალი და ამ ხმალმა მას თავი კი არ მოკვეთა, არამედ მხოლოდ დაუსერა კისერი. მახვილის წინაშე ქედა დრეკილ გობრონს აბულ კასიმის ბრძანებით ჯერ მხოლოდ მცირედ სწყლავენ. გობრონი მისი სხეულიდან გამონადენი სისხლი ჩუბზე ჯვარს გამოისახავს. დგას იგი აბულ კასიმის წინაშე და ბრწყინავდა პირი მისი და შუბლი მისი ელვარეთ. მის ამგვარ ფერისცვალებას ხედავდნენ იქვე მყოფი ქრისტიანები და რწმუნდებოდნენ, რომ მათ წინაშე ჭეშმარიტი სასწაული აღესრულებოდა. იქ მოდე,
რაიც აგნებავს. მე ქრისტიანი ვარ და არასადა უარ მყო სახელი მისი. მიუგებდა იგი მტერს. აი ეს არის ალბათ ყველაზე მძიმე და რთული მომენტი ადამიანისთვის, როდესაც იგი ელოდება სიკვდილს, უცბად და მზად არის თითქოს წავიდა უკვე ამ სიკვდილზე, მაგრამ რაღაც მომენტში მას აღმოაჩენს ის, რომ იგი ბოლო მომენტში კვლავ დაინდეს. აი ამ დროს ისევ ასე თქვა ციცოცხლეში შემობრუნებულს შეიძლება ძალიან გაუჭირდეს არჩევანი და აი ამ დროს შეიცვალოს სწორედ არჩევანი, მაგრამ მიქაელ-გობრონმა აქაც რაღაც საოცარი რამ გააკეთა. მან თავისი თითი დაასვლა სისხლში, რომელიც მისი კისრიდან მოდიოდა და შუბზე ჯვარი გამოისახა. თვითონ ეს ფაქტი მის მიერ ჯვრის გამოსახვა შუბზე იყო კიდევ ერთი ნიშანი იმისა, რომ იგი აღიარებს ქრისტეს ჯვარს, შესაბამისად ქრისტეს ყოვლადწმინდა სამებას და იგი ერთგულია თავის სარწმუნოებისა, ჭეშმარიტი სარწმუნოებისა და არაპირებს მის დათმობას ამ ქვეყნიური ამაო ცხოვრების გამო. ფიქრობთ, რომ აი ეს ჯვარი, რომელიც მას შუბზე გამოისახა, სისხლიანი ჯვარი, ეს არის სიმბოლო, სახე იმ სისხლიანი ჯვრისა, რომელსაც მთელი თავის ცხოვრების მანძილზე, მთელი თავის ისტორიის მანძილზე გამოსახავდა ქართველი ერი. იმიტომ რომ ჩვენი ერი სისხლიდა ქრისტესთვის და ამოწმებდა ჯვრის სარწმუნოების, ქრისტიანობის ჭეშმარიტებას. თავისი ცხოვრებით, თავისი თავგანწირვით, თავისი სიკვდილით ქართველები ყოველთვის ერთგულებდნენ ხოლმე მაცხოვარს და იყვნენ მისი ერთგულები. ასე რომ ეს იყო დამოწმება, მოწმობა იმაზე, რომ სწორედ ქრისტიანობა არის ჭეშმარიტი რელიგია და ამის სიმბოლო გახლავთ მიქაელ-გობრონის შუბზე გამოსახული სისხლიანი ჯვარი. ეს ჯვარი არის თითქოს სიმბოლო მთელი ქართველი ერის ღვაწლისა, თავდადებისა. ეს არის სიმბოლო ქართველი ერის ისტორიული მისიისა. გობრონი გადარჩენილ მეომართა შორის დააყენეს და მხედართა უმოწყალო ხოცვაჟლე დაიწყეს. დათხეული სისხლი სახეზე ეპურებოდა წმინდას. გვამები მის ფერხთა ქვეშ წვიოდა, მაგრამ ესეც ამაო იყო. წმინდანმა კიდევ ერთხელ უშიშრად აღიარა ქრისტე და ამირა მისთვის თავის მოკვეთაზე. მოწამეთა დასაფლელად სამი ორ მოამდღარეს. ღამით სამარხმა საოცარი ბრწყინვალება გამოიღო. სტეფანემ ტბევარის მიხედვით ეს ამბავი 17 ნოემბერს მოხდა და წამების აღმწერელი სიხარულით დიდებას აღუვლენს უფალს. კვლავ შეიმოსა ეკლესიამან სამგაული სიხარულისა და ბრწყინვალებისა სისხლითა მისითა და იდგა გვირგვინი შვენიერებისა და დიდებისა სიმხნითა მისითა.